რა მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ და შეიძლება მანამდეც ეკლესიის სივრცეში, რომელმაც ეკლესია ამ მდგომარეობამდე მიიყვანა. ეკლესიამ ისევე გააგრძელა დამოუკიდებელ პოსტსაბჭოურ პერიოდში არსებობა, როგორც მანამდე. ჩვენი შეხვედრის სტუმარი არის ჩემთვის ძალიან პატივსაცემი სასულიერო პირი, მამა ზაზა თევზაძე. საკანონმდებლო კონსტიტუციურ დონეზე ეკლესია იძენს ძალიან მნიშვნელოვან ძალაუფლებას. თუმცა ამ ძალაუფლების დადებითად გამოყენების ტენდენციას ჩვენ ვერ ვხედავთ. რა იყო ის მთავარი მიზეზები, სტრუქტურული მიზეზები, რომელმაც ჩვენ აი ამ მდგომარეობამდე მიგვიყვანა? დაკვირვებით, ხოი მე-20 საუკუნეში, 70-იანი წლებიდან და უკვე დამოუკიდებლობის შემდგომ, რა არის ის მთავარი მოვლენები, ან გადაწყვეტილებები ეკლესიის წიაღში, რომელიც თქვენი აზრით არის დღეს არსებული კრიზისის ინსტიტუციური ან საეკლესიო მიზეზი? მოგესალმებით პირველ რიგში. უნდა მოგახსენოთ, რომ როგორც მთელ ჩვენ საზოგადოებას, ასევე მართლმადიდებელ ეკლესიას, მე-20 საუკუნეში საკმაოდ რთული და ძნელი თავგადასავალი ჰქონდა იმ თვალსაზრისით, რომ ტოტალიტარულ საბჭოთა იმპერიაში ეკლესიის მიმართ იყო განსაკუთრებული ძალისხმევით ბრძოლა და შემდეგ, გარკვეული პერიოდის შემდეგ, რაღაცა ფორმით მოიძებნა ეს ლოიალობა, მაგრამ ეკლესია ამ თვალსაზრისითაც სხვა განზომილებაში გადავიდა. მე მისი თქმა მინდა, რომ საეკლესიო სივრცე, როგორც ასეთი, ძალიან დაზიანდა საბჭოთა რეჟიმის დროს. Da romlis მემკვიდრეებიც ვარ ჩვენ უშუალოდ. ეხლა მოგეხსენებათ, რომ დღევანდელი ეკლესია არის უშუალობა მასში, ფაქტიურად მიბმულია იმ მდგომარეობასთან, რომელიც იყო საბჭოთა პერიოდში. დღევანდელი საეკლესიო მართველობაში არავითარი ცვლილება არ განხორციელებულა. დღევანდელი ჩვენი კათოლიკოს პატრიარქი 77 წლიდან არის ეკლესიის მეთაური, ეს არის საკმაოდ დიდი და ხანგრძლივი პერიოდი, მაგრამ საბჭოთა კავშირის დასრულების შემდეგ ჩვენ ვერ გავიხსენებთ იმას, რომ თუ რაიმე მეთოდური ცვლილება განხორციელდა. ეკლესიამ ისევე გააგრძელა დამოუკიდებელ პოსტსაბჭოურ პერიოდში არსებობა, როგორც მანამდე. იქ არ გადაფასებულა მოვლენათა მთელი რიგი, რაც საბჭოთა პერიოდში ლოგიკურად შეიძლება გამართლებაც მოუძებნოთ, მაგრამ როდესაც უკვე საბჭოთა რეჟიმი აღარ არსებობს, როდესაც ადამიანების უმრავლესობამ ბარიერი მოეხსნა ეკლესიისაგან, ეკლესიამ შეიძინა ძალიან დიდი ძალაუფლება. ძალაუფლება გამომდინარე მისი მიმდევრების, აი, კოლოსალური რაოდენობის გაზრდის მხრიდან. ამას მოყვა ავტომატურ რეჟიმში, მოყვა სასულიერო პირების გაზრდის აუცილებლობა. მაგრამ ეკლესიამ იდეურად, თეოლოგიურად, სოციალურად არ აღმოჩნდა მზად იმისათვის, ასეთი მზარდი მოთხოვნილებები დაეკმაყოფილებინა ადამიანებისათვის. და მოგეხსენებათ, რომ საეკლესიო ცხოვრება უპირველესად ემყარება სწორედ მოძღვრებით ნაწილს, თეოლოგიურ ნაწილს, ლოგიკურ ნაწილს, რომელმაც უნდა გამიჯნოს, უნდა წარმოაჩინოს, რა არის ჭეშმარიტება, რა არის ჭეშმარიტი და აზიაროს ადამიანები ქრისტეს ნათელს და ქრისტეს მოძღვრებას. და ეს სერიოზული გამოწვევა აღმოჩნდა ჩვენ ეკლესიის წინაშე და ეკლესიამ, ასე ვთქვათ, ეკლესიას გაუჭირდა აი ამ ყველაფერთან გამკლავება და აი შემდგომ პერიოდს
ნერჯში ჩვენ ვერ ხედავთ უკეთესობას, თუმცა ეკლესიის მესეურები მის იერარქია ცდილობს რომ ძალაუფლება რაც შეიძლება მაქსიმალურად მოიპოვოს და მყარი გახადოს და ეს ეტაპობრივად ხორციელდება კიდეც და ღებულობთ ჩვენ კონკორდანტ ეკლესიოდებულ საეკლესიო კონსტიტუციურ შეთანხმებას რომლის საშუალებითაც საკანონმდებლო კონსტიტუციურ დონეზე ეკლესია იძენს ძალიან მნიშვნელოვან ძალაუფლებას თუმცა ამ ძალაუფლების მართებულად და მიზანმიმართულად გამოყენების სტატებითად გამოყენების ტენდენციას ჩვენ ვერ ხედავთ იმით რომ ერთი სხვა პოლიტიკოსები ცდილობენ რომ ეკლესიასთან მაქსიმალურად ესეთი ურთიერთობები ქონიან რომელთაც გარანტირებული იქნება მათგან მხარდაჭერა მეორე მხრივ ეკლესია ცდილობს და საეკლესიო პირები ცდილობენ რომ მიიღონ გარკვეული მატერიალური უზრუნველყოფა და ეს გამოიხატა კიდეც ერთი სხვა იმითი რომ ამითი ყველა რელიგიური თემისგან განსხვავებით მიიღო განსაკუთრებული უფლებები ამ კონსტიტუციური შეთანხმებით და პლუს ამას საკმაოდ დიდი ფინანსები რომელიც ყოველწლიურად აქ არის ლაპარაკი არა მხოლოდ 25 მილიონზე ეს ცხადად არის რა თქმა უნდა დაფიქსირებული მაგრამ ის მოძრავი და უძრავი ქონება რომელიც ეკლესია რომელსაც ეკლესია ღებულობს ეს გაცილებით მეტ და დიდ რაოდენობას აღწევს ჩვენ სამართლებრივ სახელმწიფოს ვაშენებთ სადაც ყველა ადამიანის უფლება უნდა იყოს დაცული ყველა მიუხედავად სარწმუნოებრივი შეხედულებისა თუ სხვა განსხვავებებისა ჩვენ ხედავთ რომ ეკლესია მართლმადიდებელი ეკლესია აღმოჩნდა განსაკუთრებულ პრივილეგირებულ ადგილას და მისი შეხედულებები ფაქტიურად როგორც ძალაუფლების მქონე აისახება მთელ რიგ მოვლენებზე მაგალითისთვის ჩვენ რომ ვთქვათ როდესაც მიიღებოდა ანტიდისკრიმინაციური კანონი იქ მონაწილეობდნენ განსაკუთრებულად აგრესიული ჯგუფები ეკლესიის არა ყველა მაგრამ როდესაც ეკლესია წარმოადგენს რომელიმე ჯგუფი და რომელზეც მართლმადიდებელი ეკლესიის ადმინისტრაცია დუმს ან არა პროტესტებს ანუ გამოხატავს ანუ თანხმობაშია და მათი მოქმედება შეიძლება ცალსახა აღვიქვათ როგორც საპატრიარქოს ანუ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მიზანდასახულობა ის რომ 13 წლის 17 მაისი თუ სწორად მახსოვს თუ როგორ მოხდა დაპირისპირება კონსტიტუციურად დაცული იმ ადამიანების ჯგუფებთან დაპირისპირებაში როდესაც მთელი საეკლესიო იერარქია დაუპირისპირდა რაღაც მცირერიცხოვან ჯგუფს და საქმე მივიდა მათ ფიზიკურ განადგურებამდე და ძალიან მორალურ და ფიზიკურ დაზიანებამდე რომლის გამოძახილიც მეორე წლების შემდეგ ეხლაც სულ რამოდენიმე პირის წინ ჩვენ პოვეთ და ნახეთ თუ რა დიდი აგრესია ისევე ის დიდი აგრესია რომელიც ინსპირირებულია და შთაგონებულია ეკლესიის მიერ და აი ასეთი მიზანმიმართული დაპირისპირება ცივილურ სამყაროთა ოჯახთან დასავლეთთან საერთოდ ევროატლანტიკურ კულტურასთან და საერთოდ ევროპულ ცივილიზაციასთან რა თქმა უნდა ეკლესიის მიერ ეს არის სერიოზული განაცხადი და დაპირისპირება რომელიც არ შენელებულა და დღესაც აგრძელებს არსებობს. მამამისზე თქვენი პირადი ბიოგრაფია გაქვთ ხო როგორც მღვდელს და საინტერესოა თქვენ ცხოვრებაზე დაკვირვებით თუ გაგვიზიარებთ თქვა რა იყო როგორი იყო ეს რეალობა რომელიც თქვენი მოღვაწეობის პირველ წლებში დაგხვდათ ეკლესიაში და ეტაპობრივად რა სირთულეებს აწყდებოდით ერთის მხრივ ზოგადად სისტემაში მაგრამ მეორეს მხრივ თქვენი პირადი თქვენთან პირადად კავშირში ხო აი თქვენ ბიოგრაფიაში როგორ ჩანს ეს ისეთ მოგახსენებთ ეცეთ რა მე მრავალჯერ გავხდი ასეთი ჯგუფების ასეთი
საეკლესიო ასეთი აგრესიული ნეოფაშისტური საეკლესიო ჯგუფების ასეთი აგრესიის და ასეთი შეურაცხყოფის დამცირების ობიექტი. Რამოდენიმე ჯერ დამესხნენ თავს და მაგრამ მე მაინც უკან არ დამიხევი არაზროს, იმიტომ რომ მე ვთქვი თუ გასაგები ვარ, კი ბატონო, ახლა მე ჩემი თავი არ მიმიდაცები, არ მომიპარავს გლობა. Var adamiyani, romelis bir iki de tavsiye kavuştur, kudere kavuştur, kavuştur, vicdanes, sirtolu evi de kavuştur. Sonra şöyle, sayam da geçmiş, mero kavuştu da, tuhada rakat samovit ya televizyon kavuştu, meeting zat kavuştu, rakat şefa sebebi kavuştu. İmzun çık kavu ama çıkadıslo, ben anam temsiye kutni, anda tuhada, ağaçta kavuştu, mas parvelop da, swamiz ne bi mas, şina oluyor adamiyani bi dami peris bildi. Ну логика გაუგებარი არის სხვა ადამიანებს არესმით ის ну რაც მარტივად გასაგები უნდა იყოს ხო ყველასთვის ну რატო შეიძლება ჩვენ მეცავდეთ უმცირესობებს რატო უნდა ცხოვრობდეთ ჩვენ ისეთ საზოგადოებაში სადაც ადამიანებს ადამიანების არ უნდა ეშინოდეს და რატო უნდა იყოს უმცირესობა დაცული უმრავლესობისაგან. ბართლა დიდი მადლობა არ მხოლოდ ამ პასუხისთვის, არამედ იმისთვისაც, რასაც თქვენ უკვე წლები აკეთებთ და მე მათ შორის თქვენი მრევლის წევრებს ვიცნობთ, რომლისთვისაც თქვენ ძვირფასი სწორედ აი ამ გამოცდილებების გამო ხართ და არ მხოლოდ თქვენი მრევლის წევრებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ერთის მხრივ საპატრიარქო პოლიტიკურ ხელისუფლებებთან მოკავშირეობს და ამ პოლიტიზირებით ის საზოგადოებრივი ნდობის დაკარგვით რისკავს. მეორეს მხრივ, როცა ვხედავთ, რომ საპატრიარქოში კონცენტრირებულია ძალიან დიდი რაოდენობით კაპიტალი და კეთილდღეობა, რომელიც უსამართლოდ დაწილდება ეკლესიის შიგნითაც, თუმცა ამავდროულად ჩანს აშკარა სოციალური გაუცხობა დანარჩენ საზოგადოებასთან, ხო, რომლებიც სიღარიბის, ეკონომიკური თანასწორობის, ჩამორთმევის, ექსპლუატაციის გამოცდილების წინაშე არიან. Და პრინციპში სოციალური მსახურება საპატრიარქოსი ასე მკვეთრად დაბალია. ჩვენი კვლევები აჩვენებს, რომ თქვათ დაფინანსების 1%-იც კი არ იხარჯება ცალკეულ სოციალურ პროგრამებზე, თქვათ ღარიბებისთვის, უპოვრებისთვის, სხვადასხვა სოციალური ჯგუფებისთვის. და ასევე ხედავთ ძალიან სერიოზულ პრობლემას განათლების სასულიერო პირების და თქვენ იცით, რომ სწორედ აი ამ ფონზე, როდესაც ძალიან დიდი რაოდენობის სასულიერო პირების მობილიზაცია დასჭირდა ეკლესიად, მათ საკვალიფიკაციო წინაპირობებიდან, მათ შორის თეოლოგიური თუ სხვა შესაბამისი განათლების პირობა ამოიღეს და ამდენად ისინი თქვათ საზოგადოებისთვის იგივე საგანმანათლებლო რესურსების ანის და წარმოების მიზანსაც ვერ ასრულებენ. ამის მიუხედავად ჩვენ ხედავთ, რომ წლიდან წლამდე საპატრიარქოს მხარდაჭერა არ მცირდება და პირიქით რაღაცა ტენდენცია რო ეს არის მზარდად მაღალი. მართალია ამ დობის ძირითადი პირობა თავად პატრიარქს მიემართება, თუმცა გარკვეულწილად ასევე მნიშვნელოვნად თავად ინსტიტუციასაც. თქვენი აზრით, ერთის მხრივ, რა არის ის ძირითადი იდეოლოგიური ჩარჩო, ხო ის ეთიკა, რომელსაც საპატრიარქო იყენებს და აკულტივირებს საზოგადოებაში და მეორეს მხრივ, რა არის ის სოციალური მიზეზები, ის ღრმა მიზეზები, რომელიც ამგვარი ნდობის წინაპირობაა? ცოტა უცნაური კი არის, მაგრამ ნდობის მოპოვება, როდესაც ადამიანი ან ინსტიტუცია, ჯგუფი ადამიანთა ჯგუფი მოიპოვებს, ამას ჭირდება დიდძალი შრომა, ღვაწლი, რო ეს შრომა, ეს ნდობა მოიპოვოთ. და მე ძაღამ თქვი, როდესაც საბჭოთა კავშირის დროს იყო ძალიან დიდი პრესი ეკლესიაზე და როდესაც ეს მოიხსნა, ადამიანებმა თავისი განსაკუთრებული ბუნებიდან გამომდინარე ეკლესია ღმერთთან არის დაკავშირებული და ღმერთი არის ეგზისტენციალურად დაკავშირებული ადამიანთან. და როცა ადამიანი ღმერთის სახელს ისმენს და საერთოდ რელიგიურ
პირველ წყაროებში საუბრობს, აქ ექსტება ძალიან დიდი ნდობის ფაქტორი და შეიძლება ეს იყოს ყოველგვარი დასაბუთების გარეშე. ანუ უპირობო ნდობა. Მე ამ უპირობო ნდობას ვხედავ და კიდევ ამბობ, რომ ამ უპირობო ნდობამ განსაკუთრებულ შინათამომენ რომ ჩვენი პატრიარქი მეყვარს ძალიან უსაზროდ და უსაზროდ. Usazgot sikvaruli, upirobot sikvaruli. Ha pirobashi me gulisqop imas rom adamianebma kholoda upirobot sikvaruli aris gaumartsnebeli, imito rom shesazloa zalyan didi siani miaqenos shekvarebulsats da shemkvarebulsats. Amiton daemorchilet gmerts, daemorchilet tsmindas sitqas, romelits ambobs rom nu iknebit უპასუხისგებლად, უპირობოდ, უმრავლეს ნუ მიიღებთ, ნუ გამოაცხადებთ, არამედ გააკეთეთ. ყველა სული გამოსადეთო, წერია წმინდა წერილში, ვინ ვინ არის, როგორ არის, რა რაინად არის და იმის შესაბამისად გააკეთეთ ყველაფერი. ეხლა ის რომ აი ჩვენ რასაც და უბრალოდ პატარა რამ რო გავაანალიზოთ, ხო? აი სოციალური მსახურება არის ერთ-ერთი უმთავრესი ნაწილი ეკლესიის. Რა თქმა უნდა, მასზე წინ დგას სიტყვის და თეოლოგიური მსახურება და სულიერი, მაგრამ ის შედეგი არის სოციალური მსახურება. როდესაც ჩვენ ხედავთ აი ხო წარმოიდგინოთ რას. უკონტროლო სულიად უკონტროლო სიტუაციას. ის ფული, რომელიც ხალხის ჯიბეებიდან არის ამოღებული. ეს ხალხის ჯიბეებიდან გადასახადებიდან, რომელსაც სახელმწიფო, ეს არის სეკულარული სახელმწიფო. ეს არ არის მონარქია და თქვა რაღაცა იმაზე აი ამ საეკლესიო და რელიგიო კონცეფცია აგებული თქვა. არამედ აგებული არის სეკულარულ იდეებზე, ხო? შეთანხმებებზე და ასე შემდეგ. და მისია იმ თანხის გადარიცხვა ხდება გარკვეულად მოქალაქეთა თანხმობის გარეშე. მაგალითად თუ თქვენ გადაავლებთ საეკლესიო მაღაზიებს თვალყურს, ხო? იქ არც ერთი საქონელი არ იბეკრება. ვის ჯიბეში მიდის ეს? აი სად გროვდება, სად აგირიცხება, ვინ აკონტროლებს ამას? ამით ხო არ სარგებლობს მავალი? Ну თუ ამ კითხვის დასმის უნებლობა აღარ მოაქვს, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ განათლებაზე ხარჯავთ ამ ფულსო. Ну არ ვიცი რაში ხარჯავენ და როგორ შეიძლება განათლებაზე მხოლოდ თქვა, როცა ადამიანი ოჯახში ბიუჯეტია, ნაცილს განათლებაზე ხარჯავთ, ნაცილს ჯანდაცვაზე ხარჯავთ, ნაცილს რაღაცებზე ხარჯავთ, ხო? როგორც გვაქვს, იმის მიხედვით ვანაწილებთ და ასეთი კატეგორიული უარი, რომ სოციალურ მომსახურებაზე უარია თქვა ადამიანებს, ქრისტიანებს და ქრისტიანული მოტივით შემთხვევით გაუგებარია, იმიტომ რომ სოციალური მსახურება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მსახურება და მისი ფინალური აკორდიც არის, აი ქრისტე როცა გაასამართლებს სამყაროს ამბობს, რომ მშიერი ვიყავი და მაჭამეთ, საპყრობილეში ვიყავი და მომენახულეთ, შიშველი ვიყავი და შემოსეთ მე და ამას გულისხმობს ადამიანების მიმართ გაწეულ ასეთ ზრუნვალებას თითოეული ადამიანის მხრიდან, იმიტომ რომ ყველა უპოვარი, ყველა დაუცველი ადამიანი არის ქრისტეს სამიზნე, იმიტომ რომ უპოვარობა და დაუცველობა არის სოდის შედეგი. აი ასეთი არათანაბარი გადანაწილება ჩვენ მილიარდები და თქვა ადამიანები რომელიც ნაკავში იქნება თავისთავად არის ცოდვის დასტური, იმიტომ რომ მსგავსი უთანამრობა არ შეიძლება ღმერთისგან იყოს. ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე საპატრიარქოს შიგნით კრიზისზე, თუმცა აქვე ალბათ უნდა ნამდვილად ითქვას ის, რომ ჩვენ ყავს არაერთი სასულიერო პირი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან ღვაწლს წევს ეკლესიის შიგნით, რომელსაც საკუთარი სამრევლოების დონეზე შეიძლება საინტერესო სოციალური მსახურების გამოცდილებებიც ჰქონდეს და ბუნებრივია, რომ არ ვეხებით ამ შელობაში მრევლის შიდა მხარეს, ხო, ის თუ ეგზისტენციურად რას ნიშნავს მათთვის საეკლესიო ცხოვრება, მათი პირადი ფილოსოფიური გამოცდილებები, რელიგიური გამოცდილებები როგორია. ალბათ საუბრობთ საპატრიარქოზე, როგორც ძალაუფლების სისტემაზე, მის ძალაუფლებრივ სხეულზე და იმ სოციალურ, კულტურულ და პოლიტიკურ გავლენებზე, რომელიც მას აქვს, ხო? მგონი ამ დათქმის გაკეთება მნიშვნელოვანია. და როცა სწორედ აი ამ კრიზისზე საუბრობთ, ხომ ის ჭარბ კავშირებზე ხელისუფლებებთან,
იდან, სოციალურ გაუცხოებაზე, ჭარბ კაპიტალზე, ქრისტიანული ეთიკიდან მის დაშორებაზე და იმ ძალიან მნიშვნელოვანი იდეების გაჟღერებაზეც კი უარს თქმა წერაზეც თქვენ თქვით. აი ამ ფონზე ხო ყველა მცდელობა ვისაუბროთ საპატრიარქოს შიგნით არსებულ პრობლემებზე იწვევს ძალიან ნეგატიურ რეაქციას ჩვენი საზოგადოების მხრიდან, ხო, რომ თითქოს ეს მათი იდენტობის და მათი ისეთი ღრმა ნაციონალური გრძნობების თუ სხვა ტიპის გრძნობების შელახვასთან არის დაკავშირებული. კრიტიკის მიზანი გათავისუფლება და უფრო სოლიდარული, უფრო ჰუმანური თქო ღირებულებების შემოტანა და სწორედ აი ამ გზაზე ვაწყდებით ხოლმე ძალიან სერიოზულ პრობლემებს. მაგრამ ანუ ჩემ თავი კითხვა იქნება თქვენთან, თქვენ რა გამოცდილება გაქვთ თუნდაც მრევლის დონეზე აი ტრანსფორმაციებს და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი მრევლიც შეიძლება ამ მოსაზრებებს თავის დროზე იზიარებდა და ალბათ შიდა ფიქრისა და დისკუსიის ან საინტერესო პროცესი გაიარეთ, ხო? აი ამ გამოცდილების გათვალისწინებით, როგორ გესახებათ დიალოგი თავად მრევლთან და სწორედ ამგვარი ღირებულებითი ტრანსფორმაციები? ეკლესიას ბუნებითად ახასიათებს კონსერვატიზმი, მაგრამ ჯარმი კონსერვატიზმი და რაღაცების დაცვის ლოზუნგით, ასე იგი, ეკლესიაში სულიერი ცხოვრების გამოჯობესების სათვის ძალისხმევის არ გამოჩენა, ეს დანაშაული არის და გამომდინარე იქიდან, რომ ეკლესიამ თანამედროვე საზოგადოებას, თანამედროვე ადამიანს, თანამედროვე მის შესაბამისი ფორმები უნდა მიაწოდოს. არა არსობრივი ცვლილებაზე კი არ ვლაპარაკი. აქ არის ის, რომ სათქმელი ითქვას თანამედროვე ადამიანისათვის გასაგები ენით. და აი ეს მომენტები არის. ის, რომ ხშირად ხდება სპეკულაცია საპატრიარქოს თემით. თქვენ თუ დააგვერდებით ჩვენ პოლიტიკოსებს, უმეტესობა ენას იჩლექს ხოლმე, როდესაც პატრიარქზე და საპატრიარქოზე შეიქმნება ლაპარაკი. ეხა თქვენ ახსენეთ რელიგიური ნაციონალიზმი. და რელიგიური ნაციონალიზმი ძალიან სახიფ ხათო მოვლენა და მწვალებლობათ არის შეფასებული ეკლესიის მიერ. მას ჰქვია ფიდეტიზმი, როდესაც ნაციონალური იდეები ძალიან წამყვან ადგილს იკავებენ ეკლესიაში და ეს არ არის ჯანსაღი მდგომარეობა. და მსგავსი იდეები ჩვენ აი ნახავდით, ახლა სამეცნიერო დღეს არ ჩანს, მაგრამ იყო ლოზუნგების ზონეზე, იყო ქართველო ერთად ღვთისაკენ და რომ ქართველები გამორჩეული არის ამდან ღვთისმშობლის წილქვედრია, განსაკუთრებული ერია, განსაკუთრებული მესიანიზმი. ანუ ძალიან ბევრი მომენტებია, რომელიც უნდა იქნას გააზრებული, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ აი ჩვენი საეკლესიო სივრცე, საზოგადოება, რომელიც 83 თუ მეტი პროცენტი ამბობს, რომ მე მართლმადიდებელი ვარ, ესე იგი მრევლი ვარ, სორათ ავზროლებს და სორი ქრისტიანია. მეცაც ვეტყვი, ვერავით არ გამოცდას ვერ ჩააბარებენ, რომ დღეს დაინიშნოს მსგავსი გამოცდა და იესო ქრისტემ მოავლინოს გამოცდელები, უმეტესობა დარჩება დაზრის მიღა, ანუ კედლებს გარეთ, იმიტომ რომ ისინი არ შეესაბამებიან იესო ქრისტეს და მის მოძღვრებას. თუმცა ამ ცოდნის კულტივირება თავად საპატრიარქოს მხრიდანაც არ ხდება და პრინციპში განათლების სერიოზული კრიზისი სასულიერო პირების დიდ ნაწილშია, ხო? კი, რა თქმა უნდა, ახლა ის, რომ განათლება დღეს საბედნიეროდ უნდა ითქვას და საბჭოთა კავშირის დაშლის დღიდან ხელმისაწვდომი გახდა, იმიტომ რომ ადამიანებს შეეძლო აი მეწეღან ეკუმენური ორგანიზაციები მოდიოდა უამრავი სტიპენდიები საპატრიარქოში. ოღონდ ესწავლა და წასულიყო ვინმე რომელიმე უნივერსიტეტში და მიიღო მაღალი თეოლოგიური განათლება. ამის საშუალებები არსებობდა და დღესაც არსებობს. ოღონდ ერთი რამ უნდა იყოს, რომ აი ამ სწავლა განათლების მიმართ უნდა იყოს გარკვეული ესეთი მოწოდება, წახალისება ახალგაზრდობის, რომ განათლება არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მისი თქვა მინდა ეს გამოვჩა, იმიტომ რომ ჩვენ ვყავს ძალიან ცუდი ჩრდილოელი მეზობლები, რომელსაც აქვს, ეცეთ, ვერ ვიტყვი, რომ საქართველოს ეკლესია თავისუფალია მისგან, მისი საცეცხლე წოდება ყველა მართლმადიდებელ ეკლესიას და ძალიან მავლებლური ზემოქმედება ქრისტიანულ ოიკუმენეზე, ანუ მსოფლიოზე. და ის ცდილობს, რომ
მიიღოს თავისი ჰეგემონი როლი, ჰეგემონის როლი, როგორც ყველაზე მრავალრიცხოვანმა სახელმწიფომ, რომელიც მართმადიდებელ, რომელსაც მართმადიდებელი მრევლი ჰყავს და ასეულ მილიონზე მეტია ეს მრევლი. ამდენად ეს გავლენები არის ძალიან დიდი და უარყოფითი საქართველოს. ეს იყო რევოლუციამდე, რევოლუციის შემდეგ, საბჭოთა კავშირის დროს და საბჭოთა კავშირის შემდგომ პერიოდში და დღევანდელ დღეს გრძელდება ეს ურთიერთობები. და ახლა ერთი ძალიან მსხვილი ნაკადი ჩვენი დაზიანების და ჩვენი ტოქსიკური ველის არის ჩრდილოეთი მეზობლის უარყოფითი გავლენა ქართულ საეკლესიო და ზოგადად ქართულ კულტურულ და პოლიტიკურ სივრცეზე. ამ სირთულეების მიუხედავად, ხო, როცა საუბრობს ძალიან ძიმე ისტორიულ ყველაზე და ალბათ სწორედ საბჭოთა ნაციონალიზმი არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, თუ დღეს როგორ ესმის საკუთარი რელიგიურობა საპატრიარქოს, ხო, ეს ჭარბი კავშირები პოლიტიკურ ხელისუფლებასთან და უსაფრთხოების, სამსახურების ასევე გავლენები საეკლესიო და რელიგიურ ორგანიზაციებზე. Ხო, იგივე რუსეთთან და რუსულ პრავოსლავიასთან, ხო, პოლიტიკურ პრავოსლავიასთან, როგორც ამავე რუსულ მართლმადიდებლობასთან, ასეთი კულტურული კავშირებიც, ხო, იმიტომ რომ ეხლა მეც რო ვაკვირდები სასულიერო პირების რაცა დიდი ნაწილი იმ წყაროებს, რომელსაც იყენებენ განათლებისთვის, სწორედ რუსეთის საეკლესიო სივრცეებში დან მიღებული წყაროებია, ხო, სხვა სხვა ტექსტები, თარგმანები, ვიდეო ლექციები თუ ასე შემდეგ და ეს კულტურული კავშირები თუ ინტელექტუალური კავშირებიც უფრო ძლიერია. აი ამ ფონზე თქვენ სათხედავთ გამოსავალს. Რა არის ის, რაც თქვა ერთმა სასულიერო პირმა ან საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა შეიძლება გავაკეთოთ, იმიტომ რომ აშკარა ისიც, რომ მხოლოდ კრიტიკის მდგომარეობა, რაღაცა ტიპის დაპირისპირების მდგომარეობა, რომელიც თქვა უკვე ბოლო წლებია ჩვენ საზოგადოებაში ჩანს, თქვათ ეს მხილების სტრატეგია, თავისთავად არ მუშაობს, იმიტომ რომ ამას საზოგადოებრივი წინააღმდეგობები თან მოსდევს და ის დიალოგს გამორიცხავს. საერთოდ ურთიერთობა მაღალ თეოლოგიურ აზრთან, ის რომ ჩვენ არ გვაქვს რაღაცა აპიატება, თქვათ რუსული საღვთისმეტყველად რუსებ ძალიან დიდი თეოლოგები ყავდა და ყავს და რომელიც უდიდეს პატივისცემას იმსახურებს. უბრალოდ აქ ხდება დარესახის თეოლოგიური აზრის შემოტანა ქართულ სივრცეში, მისი ტირაჟირება. ამიტომ ის, რომ ჩვენ შევძლოთ დიალოგი, ამისთვის უნდა დაუშვან, რომ განსხვავებული აზრის არსებობას აქვს უფლება, რომ აი მსგავსად ჩემნაირ ადამიანებს, რომელსაც განსხვავებული ხედვა სხვა სასულიერო პირებისაგან, შეიძლება სხვა ჯგუფის ადამიანებსაც, რომელსაც ოდნავი განსხვავება აქვს, მათი არსებობა უნდა აღიაროს ეკლესიამ. არა იმიტომ და ჩათვალოს იმის ღირსად, რომ რა ჩვენ რა გვინდა, შემოვიდეს ჩვენთან დიალოგში. ჩვენ გვქონდა სხვათა შორის 2000 წლების დასაწყისში პატრიარქთან სურვილი, რომ რაღაც ცვლილებები განახორციელებინა. მაგალითად, აღდგარიყო გაფართოებული საეკლესიო საბჭო, სადაც სინოდის წევრების გარდა საზოგადოების ფართო სპექტრი მიიღებდა მონაწილეობას. აღდგარიყო საეკლესიო სასამართლო. შემდეგ ვინდოდა ასევე, რომ რამოდენიმე სამრევლო ყოფილიყო, სადაც იქნებოდა თანამედროვე ენაზე ღვთისმსახურება, იქნებოდა სავარძლები, თქვათ, იმიტომ რომ ყველა ეკლესიაშია თანამედროვე მსოფლიოში, რო ადამიანს შეუძლია სამივე მდგომარეობაში ჯდომით, მუხმოდრებით და ფეხზე დგომით გამოხატოს ღვთისმსახურებაში მონაწილეობა. ასევე ქონოდა თანამედროვე საეკლესიო კალენდრით, სინქრონული კალენდრით ღვთისმსახურების ჩატარების უფლება და იოდისოდენად ათმობაზეც კი არ წამოვიდა ეკლესია. ყველა ქრისტიანი აუცილებელია, რომ იყოს იმისკენ, რომ რაც ადამიანებს უფლება გააჩნია და ნამდვილი უფლებაა ეს, მის
დაცვისთვის და მისი შესრულებისთვის ამოიღო ხმა. მიუხედავად იმისა, ეს არის უზენესი მარადიული პირობულობა თუ ამფეკნიური, ეს ნამდვილად ასე არის. Დიდი მადლობა მამაზაზა, ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო დისკუსია ქონდა. ხშირად როდესაც სეკულარული პერსპექტივიდან პოლიტიკური პერსპექტივიდან ხდება ამ საკითხებზე მსჯელობა, ეს ჩვენი საზოგადოებისთვის უფრო რომ ნაკლებად დამაჯერებელია ხოლმე და გარკვეულ წინააღმდეგობებს იწვევს, თუმცა მაშინ როდესაც და მე ვფიქრობ რომ ეს ამგვარი პროცესი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, როცა თავად ეკლესიის შიგნიდან, როცა თავად ქრისტიანული პერსპექტივიდან ხდება მიმდინარე პროცესების ახსნა და თქვათ აი ამ კრიტიკის წარმოება, რომლის მიზანი კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ არის მტრობა ან დაძაბულობის შექმნა, არამედ არის სიფხიზლის გამოჩენა და იმ ნეგატიური ხო პრაქტიკების თუ ცნობიერების ტრანსფორმაცია, რომელიც ჩვენს რეალობაში არსებობს, მგონია რომ კიდევ უფრო ეფექტიანი, კიდევ უფრო გულითადი და შეიძლება უფრო მისაღები სწორედ მაშინ იყოს, როდესაც ამ შესახებ თავასასულიერო პირები და ქრისტიანები ეკლესიის წევრები საუბრობენ. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ.